ძალიან საინტერესო და ლამაზი ბინა უნდა გაჩვენოთ გლდანის მე-6 მიკროში. ახლა უყურეთ როგორი არასტანდარტული და განსხვავებული ბინა უნდა გაჩვენოთ გლდანში. ეს არის ერთსაძინებლიანი ბინა. როგორც ხედავთ, აქედან შემოვდივართ ბინაში, მთლიანად ეს არის შემოსასვლელი ზონა. ეს არის მისაღები სივრცე, პანელები, რომელიც ტიხრავს მისაღებს, სამზარეულო, გვაქვს ასეთი კუნძული, ღუმელით შეშენებული მაცივარი, ყველანაირი ტექნიკა, რასაც ხედავთ აბსოლუტურად ყველაფერი რჩება ბინაში. აქ გვაქვს ასეთი განცალკევებული ოთახი. ამ მომენტისათვის აქ არის სასადილო მაგიდა თავისი სკამებით, გვაქვს პატარა სავარძელი, თუმცა შეგვიძლია ამის დახმარებით მთლიანად დავხუროთ ეს სივრცე და სურვილის შემთხვევაში შეგიძლიათ როგორც საბავშვო საძინებელი ან რაიმე კაბინეტის ოთახად გამოიყენოთ რა. აქედან გავდივართ ასევე აივანზე. აივანზე გავდივართ მისაღებიდანაც. ეს არის საძინებელი. რა თქმა უნდა, თქვენი გემოვნების მიხედვით შეგიძლიათ შეცვალოთ აქ წყობა და სხვანაირად მოათავსოთ საწოლი. ეს არის კარადისთვის განკუთვნილი სივრცე, როგორც ხედავთ. ასეთი თანამედროვე და ლამაზი სველი წერტილია, დიდი სარკით. ესეთი განათება გვაქვს კონცენტრირებული, როგორც ხედავთ, ძალიან ლამაზად გამოიყურება. მოდით გავიდეთ აივანზე. აივანზე გავდივართ ყველა ოთახიდან, საძინებლიდანაც, ამ პატარა ოთახიდანაც, მისაღებიდანაც და შეხედეთ რა ლამაზი ხედი გვაქვს. არანაირი საშიშროება არ არის, რომ წინ რაიმე აშენდეს. აივნის ფართე არის 8 კვადრატული მეტრი. თუ დაინტერესდით ამ ბინის შეძენით, აუცილებლად დამიკავშირდით მოცემულ ნომერზე და არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა.